დღესვე აგროსერვის ცენტრის საკონსულტაციო საინფორმაციო სამსახურის რეაბილიტირებული შენობა გაიხსნა შუახევის მუნიციპალიტეტშიც. ხულოსა და შუახევის აგროსერვის ცენტრის შენობების რეაბილიტაცია ემპარტ აჭარას ოფის მეურნეობის განვითარების პროგრამის ფარგლებში ჩატარდა. დღესვე ხელი მოეწერა პროექტის გაგრძელების ხელშეკრულებას, რომელიც რეგიონში აგროსექტორის განვითარებას ითვალისწინებს. პროგრამის ღირებულება 3.300.000 ევროა და რეგიონში გასული წლიდან მოქმედებს. დღეს გაიხსნა ხულოსა და შუახევის რაიონებში აგროსერვის ცენტრები, რომელიც როგორც მოგეხსენებათ, არის ემპარტის პროექტის ფარგლებში დაფინანსებული და UNDP-ის გაეროს განვითარების პროგრამის მიერ განხორციელებული პროექტები, ასევე მოვინახულეთ მოცვის სადემონსტრაციო ნაკვეთი შუახევის რაიონში. რაც შეეხება ხელშეკრულებას, ეს არის შემდგომი ეტაპი ამ პროექტისა მომავალ ერთ წლის დაახლოებით 9 მილიონ ლარზე მეტის ღირებულების და ამის ფარგლებში გაგრძელდება სწორედ ასეთი ტიპის სადემონსტრაციო ნაკვეთების, ექსპერიმენტალური ნაკვეთების დაფინანსება კერძო მესაკუთრეებისთვის. მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ მომსახურება, რომელიც არის განკუთვნილი ფერმერებისთვის, მივიწანოთ ახლოს ფერმერებთან, რომ მათ შეძლონ ამ მომსახურებით სარგებლობა. აქ ბევრი ითქვა იმაზე, რომ ექსტენსია ეს არის საზოგადო სიკეთე. ეს ნიშნავს, რომ სახელმწიფო ზრუნავს მის მიწოდებაზე ფერმერებთან. გაეროს განვითარების პროგრამა ბევრი წელია სოფლის მეურნეობაში მუშაობს და ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი არის ის, რომ ჩვენ ვართ ემპარტის ერთ-ერთი თანაპარტნიორი და ევროკავშირთან ერთად ჩვენ მუშაობთ სოფლის მეურნეობის განვითარებაზე აჭარაში.